გამარჯობა, თქვენ უყურებთ რუბრიკას სტუმრად ანიმოტერმისთან. ეს არის პოდკასტების სერია, სადაც სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს ვესაუბრებით სხვადასხვა თემებზე და ამ პლეილისტში შეგიძლიათ სხვა ეპიზოდებიც ნახოთ. დღეს ვისაუბრებთ ფსიქოლოგიაზე და იუმორზე. ერთ-ერთი პირველი, ვინც ამ საკითხზე თავში მოგვივა, არის ჩვენი დღევანდელი სტუმარი, იუმორისტი, სცენარისტიც. ესე ხო შეიძლება ითქვას? მაგრამ ეს ყველა ფსიქოლოგი გიორგი ჯანელიძეა, მოკლედ ჩვენი დღევანდელი პოდკასტის სტუმარი. ვისაუბრებთ იუმორზე და შევეცდებით, რომ აი იუმორზე და ფსიქოლოგიაზე ერთად გავცვალოთ იდეები. და პირველი, ნუ საუბრის დასაწყისში ალბათ ჯობია, რომ თვითონ ამ სიტყვაზე ვთქვათ, რა გვგონია, რა არის იუმორი, ან რატომ ეცინება ადამიანებს სპექტივიდან. არის მაგას არ ჭირდება ყველა კარგად. აი ფსიქოლოგია რა არის? ეს არის საინტერესო. იუმორი ყოველთვის იყო და იქნება. ფსიქოლოგია ამ ბოლო დროს გააქტიურდა და რაღაც საეჭვოდ. საეჭვოდ რატო გააქტიურდა? იმიტომ რომ არ იყო ფსიქოლოგია ადამიანის ცხოვრების მთელი ისტორიის მანძილზე და ჩვენ ვიღოთ ვითარდებოდა კაცობრიობა. თვით შეფასება სიტყვა არავინ არ იცოდა. მთელი ეს ამდენი ხანი, მაგრამ შენდებოდა ქვეყნების იმპერიის ფსიქოლოგია დრო მოიტანა, დროვე წაიდა. კარგი, ნახავთ მაგას, დრო გვიჩვენებს ფსიქოლოგიას რა მოუვა. ეგო ვერ მოვესწროთ, მაგრამ იდეაში შეიძლება როგორც ვიდეოს ვინმე თუ ნახავს, ხდება რომ მიმართავთ. როგორც იუმორი შეიძლება იყოს ყოველთვის და იყო ყოველთვის, შეიძლება ფსიქოლოგიაც მაგაგებით ყოველთვის იყო. უბრალოდ აღმოჩენები მოხდა რაღაცების, მაგალითად მე-20 საუკუნეში, მე-19 საუკუნეში, ან ცოტა უფრო გვიან, რასაც მანამდე შეიძლება სხვა სახელი ერქვა, მერე დაერქვა ფსიქოლოგია როგორც ასეთი და მერე ჩამოყალიბდა შეიძლება მეცნიერება. და რაც შეეხება ბოლოს, რატო შეიძლება იყოს ეგრევე ის, რატო დავიწყეთ დისკუსია დიალოგისთვის ვიყავით? ანუ ბოლო პერიოდში რატო შეიძლებოდა კიდე ვიცო ფსიქოლოგიას რა მიქნა პირველი მეკითხვას? კა იუმორს დაუბრუნდეთ, რატო გვეცინება ამ კითხვაზე პასუხი რა შეიძლება იყოს? იმიტომ იუმორი ეგაა, რომ ორი ისეთი რაღაცა დაკავშირებთ მანეთს სასაცილოდ, რაც ერთ შეხედვით არ უკავშირდება. სასაცილოდ უკავშირებ, გაეცინება სავარაუდოდ მეორე მხარეს. აი ფსიქოლოგიის პერსპექტივიდან შეიძლება ეგეთი რამე ვთქვათ, რომ აი საწინააღმდეგო არაფერი, პირიქით, ფსიქოლოგია ეთანხმება იუმორის მაგ განმარტებას, რომ ხო, რეალობაში ჩვენი გარე რეალობა რაღაც სტიმულებს გვიგზავნის, ინფორმაციებს, რაც ხდება, ხო, ჩვენი რგლი ვიღაც მიდის, ვიღაც რაღაცას ამბობს და ჩვენი გონების სტრუქტურაში შეიძლება ისეთი გეფი მოხდეს, რომ აუხსნელი რაღაც მოხდეს, მოულოდნელი. ერთი შეხედვით თქვენ როგორც გქვი დაუკავშირებელი ორი მოვლენა და დაუკავშირდეს ერთმანეთს და ამაზე გაგვეცინოს. მაგრამ ეს რამდენჯერ შეიძლება მოხდეს? ანუ ერთხელ შეიძლება გაგვეცინოს რაღაცაზე, ორჯერ, სამჯერ, მაგრამ გამოცდილებაში თუ გვაქვს ბევრჯერ უკვე გადატანილი ერთი და იგივე პროცესი, მაგალითად, აი რაღაც ტიპი მიდის, წაიქცა. პირველად შეიძლება გაგეცინოს, მაგრამ მეათეჯერ აღარ გაგეცინება. ამ შემთხვევაში აი მაშინ რა ხდება? მოდი ესე დავწერთ. ხო არის გამოთქმა, არჩევნებზე არის, რომ შეიძლება ერთი მოატყუო ბევრჯერ, ან ხალხი მოატყუო ერთჯერ, მაგრამ ყველას ბევრჯერ ვერ მოატყუო. მოზეც რაღაც ეგ, შეიძლება ერთი ადამიანი ბევრჯერ გააცინო ერთი, აი ყო ამ ყველა გააცინო ერთხელ რაღაც ორიგინალზე, ყველას ყოველთვის ვერ გააცინებ, რაღაცა ეგეთ ხდება მანდაც. კიდე საინტერესო ამბავი ალბათ მანდარი, რომ შეიძლება მოხდეს აი მოქმედებით რაღაც და მაგაზე გაგვეცინოს და ვერბალური იუმორით რაღაც ვიღაცის გაცინება, ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო რთულია, იმიტომ რომ ერთი რომ თქმელის რაღაც ემოციურ და ინტელექტუალურ შესაძლებლობებზეა ეგ დამოკიდებული, როგორ შეფუთავს ამ შინარს, და მეორე მსმენელი როგორ მიიღებს, ან ის როგორ რამდენად კარგად წარმოიდგენს.
თუ ყოფილა ეგეთ შემთხვევა, რომ აი დისბალანსი გქონიათ და მაშინ რა ხდება? ფსიქოლოგია ყოველთვის არის. ძირითად შემთხვევებში შენ რასაც შეიფიქრებ, ის ისე არის მის დიდ ნაწილს. როცა ვიღაცები მეუბნებიან, რომ შენი ის ხუმრობა მომეწონა, 99% შემთხვევებში სხვა რამეს მიყვებიან, ვიდრე ის რაც მე მეგონა რომ მოეწონა. ანუ მე რა ჩავდე ხუმრობაში, ის საერთოდ ვერ გაიგო იმას, მაგრამ რაღაცა გაიგო თავისებურად, იმაზე გაეცნა და ის გაუხარდა და ის მომეწონა. იუმორში ერთ პრობლემაა, იმიტომ იუმორში ორი მხარე მონაწილეობს, თქმელი და გამწინებელი. ხო და რთულია რა, შენ ანუ შენ ნაღმსდებს სხვის ტვინში და ეგ უნდა აფეთქო და ეგ სხვისი ტვინი კიდე სხვისი ტვინია და რა ნაფეთქდება. ხო, აი ხშირად მომისმენია თუნდაც თქვენ პროექტზე კაცებზე, რომ რადგანაც უფრო აი ვერბალურ იუმორზე არის მთლიანად ეს პროექტი დაფუძნებული, გაცილებით უფრო რთულ საქმეს ხარ შეჭდებული, ვიდრე აი რაღაც მოძრაობითი იუმორზე, იმიტომ რომ თუნდაც ქართულ იუმორისტულ ტელეგადაცემებს რო გადავხედოთ, აი როგორც უკვე ვთქვით, რაღაც რამდენჯერ შეგვიძლია ერთი და იგივე რაღაცაზე გაგვეცინოს, ხო, ის უფრო არა ვერ ვიტყოდი, ისიც რთულია. მარტივი ასეთი ადამიანის გაცინება არ არის მარტივი საქმე. განსაკუთრებით ერთხელ შეგვიძლია გააცინო მართლა, 40 წუთი რო აცინო ძალიან რთული. ასე რომ ის რაღაც ხელი წამოვარტყათ იმ ხალხს, ვინც მოძრაობით აცინებს, ხო, ასე მგონია სწორად. კაი, ეხა იმ თემას დაუბრუნდეთ, რითიც რაღაც უცნაურად დაიწყეთ თქვენ თვითონ. მაგ კითხვის დასმა პრინციპში მინდოდა, აი რატომ გადარჩა იუმორი ამდენი ხნის განმავლობაში, რატო დაჭირდა იუმორი კაცობრიობას? იმიტომ რომ იუმორი კარგი არის. იუმორი გეხმარება ცხოვრების დარტყმების მოგერიებაში. აი როგორ? როგორ? ხო, აი რა ხდება მაგ პროცესში? რაღაც პრობლემა და თუ პრობლემა დიდი მასშტაბის არის და მარტო ვერ აგვარებს, იცხაკ ჩება იუმორი ჩეხე. და ეს გეხმარება რომ შენი მდგომარეობა უფრო ასატანი გახდა. უფრო კლასიკოსის ნათქვამი რო ავიღოთ. ბიჩერს თო ხო გახსოვს, იძია თომას კონკის ავტო, მაგის ძმაც იყო ეს ენამჭერული კაცი და მაგას არ გაქონდა. იუმორის ქონი ადამიანის ცხოვრება გავს აი რესორებიანი ეტლით, რო იარო ცუდგზად. დარტყმები უფრო ნაკლებად მტკივნეული ცხოვრებისეო. მაგ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა ვინ ქმნის იუმორს და ვინ ისმენს, თუ განსხვავებულობა მაინც არსებობს ამ ორ მხარეს შორის? მაზე და მოსმენაზე უფრო რა არის, იუმორი ჩდება იქ სადაც არის პრობლემა. პრობლემა სულ იქნება. ხო, იმიტომ ჩვენ თუ რაც უფრო გამითარებ ხარ პრობლემებს შევეჩეხებ. ამიტომ იუმორის სივრცე და ადგილი სულ იქნება. ქართულ რეალობაზე რო ვთქვათ, აი მაგალითად რაღაც პოსტ საბჭოთა რეალობაზე, აი მან რა ხდებოდა იუმორის კუთხით, როგორ ვითარდებოდა, თუნდაც აი თქვენ როგორ თქვენ როცა დაიწყეთ ამ სფეროში შემოსვლა და დღეს სად არის ეს პროცესი? ჩვენთან არ იუმორისტებს ცოტა უყურებდნენ არასერიოზულად, როგორც კლოუნებს რაღაც სერიოზულ თემებზე არ ეკითხებოდნენ აზრს. ზოგჯერ ოჯახშიც, საკუთარში, მაგრამ მკვეთრად შეიცვალა სიტუაცია მას შემდეგ, რაც უკრაინის პრეზიდენტი გახდა იუმორისტი. მე უკრაინაში მითამაშია გავენი და იქ არიყო ეგრე არც მაშინ. იუმორისტებს სერიოზულად ყურებდნენ, მათ შორის გავენიშკებსაც. მაგრამ რაც ის პრეზიდენტი გახდა უკვე მთელი მას პოსტსაბჭოთა იმასე არ განწყობა შეიცვალა, რომ ესე იგი ეს ხალხი ანგარიშ გასაწევი ხალხიო. ესე რომ დამცინოდით კლოუნებს ვეძახდით და ხელს წამოვარტყამდით როგორც ვინდოდ, ეს შეიძლება საშიშია. ანუ შეგვიძლია მაშინ ეგ ვთქვათ, რომ კონკრეტულად ეგ დამოკიდებულება პერსონამ შეცვალა და არა თავისთავად იუმორმა, იუმორისადმი დამოკიდებულება? ანუ იუმორით აი როგორ უნდა შეცვალა? იუმორი არის, იუმორს აქვს ძალა, ისეთი ძალა აქვს რა, მაინც
თუმცა ხო ამ და იუმორი არის არ უნდა დაწვა ადამიანი მე თბილი წყალი უნდა და შხაპი უნდა გამოაფხიზო და ის შხაპი არ შველის რა იმას არის ხალხი ვისაც ყოველ შიში რა აცვლევინებს ქცევას და პრეზიდენტი როგორ ხდა ის უკვე ძალა უფლება და იქ უკვე შიშის ფაქტორიც არის თორე ის ყოველთვის კლომოს დაგიძახებს შენ თუ ძალა არ აგრძნობინე ხუმრობით ძალას ვერ აგრძნობინე გამარჯობა, შენთვის საინტერესო სიახლე გვაქვს. გაიხსნა სკოლის მოსწავლეებისთვის ფსიქოლოგიის სკოლა ანიმოტერმი. თუ ხარ 10-ე, 11-ე ან 12-ე კლასელი და გაინტერესებს ფსიქოლოგია, დარეგისტრირდი ამ კურსზე. სარეგისტრაციო ლინკი ამ პოსტის აღწერაში ნახე. ყველაზე ანუ უცნაურ და არასაჭირო დროს რა შეიძლება რა მოგისმენიათ, რომ ითქვა იუმორი, როცა არ იყოს საჭირო. ხუმრობას რო ამბობ, უნდა გესმოდეს, ცოტა რისკზე მიდიხარ ყოველთვის, იმიტომ რომ ხუმრობა შეიძლება რაღაცა არის, სხვა თუ არ გაიცინა, არ ვარგა შეიძლება შენ კი გქონია რომ გაიყოს. ხოდა უამრავი ხუმრობაც მქონია და ამბობ შემთხვევა და ეხლაც მაქვს. რა ხდება ხოლმე მაგ დროს მთქმელის თავში, როცა არ ეცინებათ? ძალიან ხერხული სიტუაცია მთქმელისთვისაც და ხშირად ვისაც ეუბნებიან იმისთვის. ისიც უხერხულად ხსნობს და კაი, შენ კი მეხუმრე, მაგრამ არ გამეცინა. შეიძლება რომ ტროფული გდომარ და მაგ დროს პასუხისგებლობა ვიზე უფროა რომ გამოასწოროს ეგ მდგომარეობა. მაგ დროს ხო, ეგ შეიძლება გამწაფრდეს, იმიტომ ამანახარი ხომ უარესი და ამიტომ აქ კარგია თუ მთქმელი. მთქმელი დროზე უკან დაიხებს. უკან დახევის გზები კიდე რამდენიმე არის. ან ბოდიშ მოიხადოს პირიქით, ან ვითომ ტელეფონზე დაურეკეს. გამოიქცეს. იუმორის გამოყენება როცა ხდება მიზანმიმართულად ვიღაცის საწინააღმდეგოდ, ან რაღაცის საწინააღმდეგოდ. ხო, აი ეგრე უხეშად რო ვთქვა, მაგ დროს იუმორის შექმნისა და განხორციელების პროცესი განსხვავდება მაგალითად იმისგან, რასაც თქვენ აკეთებთ, რა ვიცი, ხა შავპიას არ აკეთებთ, მგონი. შავპიას არ აკეთებ, არა მაინტერესებს. კი, იმიტომ რომ რაღაცნაირი საქმე. მადლიანი არ ხდება შავპიას, მაგრამ საინტერესო საქმეა. და განსხვავდება პროცესი მაგ ორის მიმდინარეობა. ანუ ეს მუშა პროცესი დიდად არა. უნდა დაჭდე კომპრომატები ან სტერიოტიპები, რაც არის, ისაც უნდა დასცინო იმაზე. Ну, ძირითადად ჩვენთან ორი მხარეა, ხო, ან ერთი ნაწილი სააკაშვილზე და ერთი ივანიშვილი. მეორე ნაწილი ივანიშვილი. და ხო არის ამაზე არის ისა სტერიოტიპები რაღაცა, მაღალია, ალსტუხი, დაღეჭა ერთხელ. გაიქცა. იმაზე არის რომ რაღაცა ხეები გადააქვს, ისა და მე ამაზე ვწდილობ თანამედროვე რაღაცები მიაბა და ხანსაციო გამივა. მაგრამ რაღაც ახლა რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ერთ შეხედვით თითქოს მარტივია, თუ არ არის მარტივი? იმიტომ რომ ეგ მაგის გაკეთება ყველა შეგვილია? მარტივია, არის ერთხელ მარტივია, მაგრამ შე რომ დააკეთო ეს 45 წუთი კვირაში, ყოველ კვირაში. ესე გოპოზიულ და სამთავრობულ ესე არხებზე იქ სუსა აკაშვილზე ხომ 45-ვე წუთი აქვს უივანიშვილი შესაბამისად ამას ჭირდება ბევრი ხუმრობა და აი ესეთი გადაცემა არ წელიწადშია 50 აქვს გასაკეთებელი ეს მე მგონია რომ რთული ამდენი ხუმრობის დაწერას გინდა სააკაშვილზე გინდა უივანიშვილი სატელევიზიო იუმორს აქვს ერთი პლუს შეგიძლია მიატოს ისე ეს უარი პროცესაცია თუ მეადებ ვიღაცა მაყურებლებს მოეჩვენება რომ იქ რაღაც სასაცილო ანუ დაცულად გზნობენ სინტავს ერთი ეგ და მეორე უმრობის თქვენი მაინც რისკზე კი მიდის მაგრამ მეორე მხრივ დაცულად გზნობს თავს იმით რომ ხუმრობის თქვენი რეპრესიებს არ ელოდება მაინდა მაინც ან თუ ხუმრობს თქვენ ახსენით რომ როდესაც აი რაღაც ხუმრობას ამბობ და რაღაც უკუკავშირი შეიძლება არ არის რაც მოლოდინი გქონდა, ამან შეიძლება რაღაც უხერხულობა შექმნას ერთი და მეორე შენ თვითონ შეგზღუდოს რომ მომავალში გარისკო კიდე რაღაცების თქმა, ანუ
რაღაც გაგებით რითაც დავიწყეთ რა არ მითქვია რომ ფსიქოლოგია იუმორზე უფრო უპირატესია მაგრამ ამ ფსიქოლოგიური ფაქტორებიც არის ხოლმე იმ გაგებით რომ გარემო მოქმედებს ჩვენზე და ეს გარემო იმპულსები ჩვენ რაღაცნაირად გვიბიძგებს რა გავაკეთოთ და რა არა ეგეთი ერთ-ერთი არის რაც ახლა ახსენე ტაში და სიცილი როცა რაღაც სიტკომი ან რაღაც ეგეთი გადის მაგას რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს მაყურებლისთვის, არა მთქმელისთვის ან პერსონაჟისთვის, რომელიც იქ თამაშობს, არამედ აი მაყურებლისთვის, რომ ხუმრობის მერე გაიგონოს ტაში. ვარო თუ სიცილია გაგებს, არ არის სასაც მაყურებლისთვის ეგრე არის. ალბათ ფსიქოლოგიური ხრიკია მანდაც. თქვენი მოთრეული ეს. სია. მაგრამ თვითონ სცენარისტებს ეხმარებათ, იმიტომ რომ სცენარისტი რო ხედავს რაზე ეცინიან და რაზე არა, დასკვნები გამოაქვს, შემდეგ ისეთი გააკეთოს, რომ რაღაც იმას ელოდოს მსგავს, ხო? ხოი, სიცილის მიდება ტელევიზორში არ არის ცალსახად ცუდი ამბავი. იმიტომ რომ ერთი მე დას თქვი რომ ეგრე თვლიდნენ ამერიკელებს მაგათ დაიწეს ეს ამბავი და მეორე ეხა პანდემიის დროს მაყურებელს მაინც ვერ და ეგ მინდოდა მაგის თქმა იწევს უწევთ მიადო ჩვენსაც არ ადევს ჩვენ თვითონ ვიცინით ხო ეგეც მიდების ფორმა ის არის ერთ-ერთი ან ერთ-ერთი თქვენგანი ითავსებს მაგმალალებას იცი და ხო ეგ მინდოდა აი ჩვენი საუბრის დასასრულისკენ მე თქვა აი ამ პანდემიურ რეალობაში რა შეიცვალა თქვენთვის? ანუ უარესი გახდა. რატო? რა ფაქტორების გამო? მაყურებელი უარესდება შენ გინდა არ გინდა გზაზე რომ გადაუხო არ უერხდები. იმიტომ რომ რეაქცია არ აქვს. რეაქციის არ არსებობა არ აქვს. აჰა. და შესაბამისად შენით როდის მიხვდები რომ ის ნაპრალი იზრდება. ხო, ციხარ რაც უფრო გვიან მეხდები, უფრო გვიან მოგრუნდე. ან მაყურებელი რაც უფრო მალე დაბრუნდება, უფრო მალე გახდება უკეთესი. მაგ გაგებით თქვენი აზრით არის თუ არა განსხვავება, რომლისთვის უფრო საჭიროა ერთმანეთი, მსმენლისთვის ლაივში მოსმენა თუ პირიქით, თუ თანაბრად მნიშვნელოვანია ორივესთვის? ორივე მხარისთვის ერთმანეთი. თუნდაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, თუ მეორე წელი გახდება მალე, რაც აყურებელი არ გვინახავს. ანუ ეხა ჩვენ ვართ შეკეტილები სადაც. ამიტომ როც მოუწყდება ტერორისტები. პირველად როცა ჩვენ ერთმანეთ შევხვდით, არ ვიცი გახსოვთ თუ არა, ეგეთი პროექტი იყო რელიგიათა კლუბზე. ეგეთი შეხვედრა ქონდა და მაშინ საუბრობდით, მაშინ თქვენ გქონდათ მოხსენება, სადაც ერთ-ერთი ნაწილი ეთმობოდა, რაზე შეიძლებოდა გეხუმრა, რაზე არა და ერთ-ერთი ტაბუირებული თემა იყო რელიგია. და მაგ ხო, საქართველოზე ვამბობ. და მაშინ მქონდა მე ეგეთი შეკითხვა, რომ მაშინ ზუსტად TV11-ის პერიოდი იყო და ის ძალიან ცნობილი სკეჩი კერდა, მუსიკალური ნომერი, რომ იმღერეს მამაოს თემა, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა და მაშინ როცა გკითხეთ მე, რომ თქვენი იდეა იყო, როგორც მახსოვს, რომ რადგანაც ამ რეალობაში ეს რთულია, რომ რაღაც თქვა და არ იქნება ადეკვატური აღქმა, ამიტომ აზრი არ აქვს თქმას. ჩემი პოზიცია მაშინ იყო, რომ ხო სცადეთ, თუ არ ეცდები და თქვენ თვითონ არ შესთავაზებთ ბაზარს რაღაცას, ვერ შეიძლება თქვენ ამ მაშინ როგორც მახსოვს არ დამეთანხმეთ. ახლა რას ფიქრობთ ამ გადმოსახედიდან? ისევ შეიძლება, რომ იუმორი შეიზღუდოს ამ გარერეალობებით, ამ პოლიტკორექტულობით, ან რაღაც ეგეთი, თუ შეიძლება გქონდეს იუმორს ის ძალა, რო რაღაცეები რაც შეიძლება ზედმეტ შეზღუდვაში არაადეკვატურ დამოკიდებულებაში გამოვლინდეს გაარღვიოს. ხო, მოდით ესე ვთქვათ, რომ ჩვენთან ცენზურა არ არის, მადლობა. არის თვით ცენზურა ამ რელიგიური უნობის, ანუ რამე ფაქტი, რომ რაღაცა მიხუმრა რელიგიურ თემაზე და ის დასაჯეს, ციხეში ჩასვეს ან მოკლეს ან რაღაცა, მე არ მასენდები. ჟურნალისტები კი ცემეს ახლა 5 ივლისს, მაგრამ და ცუდია ეს, მაგრამ ცემაზე უარესიც არსებობს, ვინახავს ჩვენ ჩარლი ებდოს ამბავი და დანიელი კარიკატურისტის ამბავი და ეს რაც ევროპაში მოხდა და გავიკეთეთ კიდევ სხვაგანაც ხდება და ვერ გავიკეთეთ ან ცოტა დაიგებს, ეგ კიდე სხვა ამბავს. ასე რომ
ხუმრობა ვერ გააჩერებ, მაინც იქნება. მით უმეტეს ახლა როცა ამდენი პლატფორმა ინტერნეტი არის, არის ისე იუმორსო კანონით ჩეხო, რაღაც ძალიან ცუდ შედეგს გამოიღებს მგონი. აჰა. ციტირდება სიტყვის თავისუფლებას უკვე. ხო. ხოლო ანა მგონია რომელიმე ხელისუფლება მეკარისკოს. აჰა. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. იმედია კვლავ გვექნება საუბრის საშუალება და ფსიქოლოგიაზე. რაღაც ფსიქოლოგიაზე რატო არ მიკითხეთ აბა? მე რატომ შეგზნება მაგ დღეს ქართველ ფსიქოლოგს უფრო მაგარი ტიპი გონია თავ ვიდრე ქართველი უმრის. ეგ არ არ ვიცი ვინ ფსიქოლოგიის რაში მაგას რა ქვია არ ვიცი. ეგარეთ სტარი თვით შეფასება. ვი რომელმა ჩაიდინა ეს დანაშაული, რომელმა ფსიქოლოგმა არ ვიცი. აგრამ შეცდომა შეფასხართ შეყვანილე. კარგი, მაშინ მე ვეცდები რომ მომავალში ეგ შეცდომა ფსიქოლოგების გამოვასწორო. საკუთრივ თავს ავნებთ ხოლმე. იუმორისტები შეიძლება აბუქებენ საკუთარ მნიშვნელობას, ას ნიჩდას, მაგრამ აი ფსიქოლოგების სახელი ქართველის არაფერი არ აქვს. შეიძლება რაღაც ამოგვაძახოს დიზაინერი, მაგრამ ნა გვასალია როდგასმილი რაღაც ფერბურთელმა რაღაზე არ ველაძე და რაღაც. ფსიქოლოგიაშიც არის. ან ცოცხლებს ვგულისხმობთ. საერთაშორისო დიმიტრი უზმაძე საკმაოდ დიდი მასშტაბის ფსიქოლოგი იყო. არის საბჭოთა ფსიქოლოგი თავისი ზუსტად ეგ არის საინტერესო მის შემოქმედებაში, რომ თავის იდეოლოგიით და ნაშრომებით ზუსტად საბჭოთა იმ მასშტაბებს ცილდებოდა და სტრუქტურას. მაგრამ გაზარდა საბჭოთა თქვენ აი საქმე. მოიცა ერთი წავი. ი ფეხბურთელი ვინ გაზარდა დამოუკიდებელმა საქართველო? ვინც ნამდვილად ეს არის ვარსკვლავი და საბჭოთა კავშირში არ უთამაში ან არ დაბადებულა. აა ესე ვინ არის 90 ჩაკვეტაც? არა, ვარსკვლავი მეთქე, ხა ოდესმე რო გაბწყინდება არ ვამბობ მაგას. ჩაკვეტაძის დონის ფსიქოლოგი ვინ ხო? რთული შესადარებელია. საქართველოში ბევრი კარგი პრაქტიკოსი ფსიქოლოგია, რომელსაც არ ჭირდება ზედმეტი პიარი, როგორც მაგალითად იუმორისტს და პლატფორმებს არ იყენებენ ხოლმე. ამიტომ შეიძლება არ ვიცნობ. მაგალითად აი ანა არ იცნობს ბევრი ადამიანი და წყინვალე პრაქტიკოსი ფსიქოლოგია. მაგრამ ტელევიზია არ გვაქვს ჩვენ, ასე ჩვენ თვითონ თუ გადავიღებთ რაღაცებს. ჩვენ ჩავდგეთ თანაბარ პირობებში და ვნახოთ შესაძლებლობები მერე გავზობთ. კარგი, დამადებს კისურვებს. მადლობა კიდევ ერთხელ მონაწილეობისთვის. ის მერე რამდენიმე ფსიქოლოგი მაინც მეცადინება. ხო, ანუ ეგ სხვათაშორის მაგაზე აბსოლუტურად გეთანხმებით მართლა და ერთ-ერთი რო დავიწყეთ პოდკასტების ჩაწერა თვითონ ფსიქოლოგები რასაც გვეუბნებოდნენ ძალიან უხაროდათ, იმიტომ რომ აი ერთი რო ფსიქოგანათლების მიმართულებით სერიოზული პრობლემებია საქართველოში, არა მარტო კონკრეტული ადამიანები არიციან საზოგადოებამ ვირას აკეთებს, შინაარსობრივათაც როგორ შეიძლება ამ ფსიქოლოგიას როგორც მეცნიერებას მიუდგეს, არ არსებობს ესეთი აქტუალური ცოდნა და ეს პირველ რიგში რა თქმა უნდა ფსიქოლოგების პრობლემაა ჩვენი. ამიტომ მაგ კრიტიკას ვიღებ აბსოლუტურად და გეთანხმებით. მადლობა. დღეისათვის სულ ეს იყო. შევხვდებით შემდეგ პოდკასტში.